მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემო ინესარიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში ვსტუმრად სამოქალაქო იდეის თავმჯდომარე თინა ხილაშარიკოს. მოგესალმებით, გაბატონებთია, მადლობა რომ ვსტუმრობთ. მოგესალმები, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ვისაუბრებთ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე. პირველი უნდა გითხოთ, ჩემთვისაც და ალბათ ჩვენი თანამოქალაქეების ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, სამწუხაროდ ტკივნეული გახდა ევროინტეგრაციის საკითხი, რომელზეც რამდენიმე დღის უკან გავიგეთ, რომ შეჩერებულია პროცესი, ასევე შეჩერებულია ათობით მილიონების დაფინანსება და ეს შედეგი მივიღეთ ალბათ უპირველეს ყოვლისა რუსული კანონის გამო. რა რეალობის წინაშე დგავართ დღეს როგორც ქვეყანა და რა არის თავარი გამოწვევა ამ ფაქტორების გათვალისწინებით? კი, სამწუხაროდ ასეა ამბავი, რომელიც დღეს ენთუზიაზმის, ოპტიმიზმის, წარმატების საფუძველი უნდა ყოფილიყო გამომდინარე იმ გარემოდან, რომელიც შეიქმნა. ჩვენთან რაღაცა ერთგვარი ტრაგიკული მომენტია. ხელისუფლების მცდელობამ საბუტირება განეხორციელებინა ევროინტეგრაციის პროცესისთვის, სამწუხაროდ თავისი შედეგები მოიტანა. მათ მოახერხეს არა უბრალოდ დამოხრუჭება ამ გზაზე, არამედ საქართველოს დამოხრუჭება ამ გზაზე, არამედ ისეთი ტიპის ბარიერების შექმნა, რომელმაც უკვე რამდენიმე ნაბიჯით დაგვაშორა ტრიოს ორ ქვეყანას, მოლდოვას და უკრაინას, სადაც ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ჩვენ წამყვანი სახელმწიფო ვიყავით და პირველ პოზიციებზე ვიმყოფებოდით. ამიტომ დღეს მოლოდინი უკვე სამწუხაროდ არავის აღარ აქვს იმისი, რომ რამე სპეციფიური და განსაკუთრებული პროგრესი გვექნება ამ გზაზე, რომ ევროინტეგრაციის პროცესი საქართველოსთვის მოკლე, ეფექტური და წარმატებული იქნება. პირიქით, ყველას გვაქვს მოლოდინი, რომ ყოველდილას რო გავიგრძელებთ რაღაცა მორიგი ახალი ამბავი დახვდება ბრიუსელიდან, რომელიც კიდევ უფრო მეტად დაგვამძიმებს. იქნება ეს პროგრამების გაჩერება, იქნება ეს სანქციებასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებები, იქნება ეს უკვე არსებულ და უკვე მიღწეულ წარმატებებში უკან დახევა. მაგალითად, იცით თქვენ, რომ სერიოზულად საუბრობენ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის შეჩერებაზე, სერიოზულად საუბრობენ კანდიდატის სტატუსის შეჩერებაზე, რაც ერთგვარად გადალახული ეტაპებია, ხო? წლების წინ მივიღეთ ჩვენ უვიზო მიმოსვლა, წლების იმაზე კიდევ უფრო ადრე მივიღეთ თავისუფალი ვაჭრობა, აგერ შარშან მივიღეთ კანდიდატის სტატუსი. დღეს ყველაფერი ეს ეჭქვეშ დადგა. ანუ მარტო ის კი არ არის, რომ პროგრესი არ გვაქვს, სამწუხაროდ გვაქვს რეგრესი, რომელიც უკან წევს ჩვენ სახელმწიფოს. ამიტომ საქართველოს მოსახლეობას გადაწყვეტილებები ძალიან სწრაფად აქვს მისაღები იმის თაობაზე, თუ სათხედავს საკუთარ თავს, საკუთარ სამშობლოს 5-10-15 წლის შემდეგ, როგორ ქვეყანაში უნდა ცხოვრება, რუსულ უკანაეზოში თუ განვითარებულ წარმატებულ ევროკავშირში. აი ეს გადაწყვეტილებები, რაც იქნა მიღებული, მათ შორის სანქციები, როგორც მოსამართლების, ისევე პოლიტიკოსების, ასევე ვთქვათ ამ პროცესის შეჩერება, ძალიან ხშირად განმარტებული იქნა მართველი გუნდის მიერ, რომ ეს არის მიკროგადაწყვეტილებები და თითქოს არ აქვს ამ გადაწყვეტილებას ისეთი დიდი მნიშვნელობა, როგორც ვთქვათ ამ სამოქალაქო საზოგადოება აღიქვას. რა არის ამისი, ასე ვთქვათ, ძირი მიზეზი, რატომ განმარტავს ასე ხელისუფლებას და რა არის რეალობა, რომ განმარტოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს? კი, ხელისუფლების ამოცანაა, რა თქმა უნდა, რომ დააკნინოს ეს პროცესი, რაც შეიძლება რამდენადაც შეძლებს უფრო მეტად და რეალობას ააცდინოს მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც მის რიტორიკას იჯერებს. ეს ჭირდება იმისთვის, რომ ტრაგიზმის განცდა არ გაჩნდეს და ადამიანებს არ გაუჩნდეთ იმის განცდა, რომ რეალურად 26 ოქტომბერს ჩვენ მივდივართ რეფერენდუმზე ამ ქვეყნის მომავლის შესახებ და არა ჩვეულებრივ ტიპიურ არჩევნებს. ამიტომ ეს გასაგებია მათი მცდელობა, რომ მიმართულია ამ პროცესის დაკნინებისკენ. ნუ ყველაზე კარგი მაგალითი შექმნა ბატონმა, ვინმე დეპუტატმა წაკაძემ, რომელმაც გითხრა, რომ უფრო ხა დიდი ამბავი, თუ დამასანქცირებენ, აი ჩემზე სტაფონში ჩასვლას ხო ვერ ამიკრძალავენო, აქამდე უნდა დაიყვანონ ის უმძიმესი პრობლემა, რომლის წინაშე წამოვშთ. და როდესაც ჩვენ ამბობდით, რომ აქ ვინმეს ვიზა და ბილეთი კი არ არის პრობლემური, არამედ საკითხი ძალიან მარტივად გასაჩვენმა მოქალაქებმა, რომ გაიგონ პოლიტიკური თანამდებობის პირი, როდესაც არის დასანქცირებული, იქნება ეს დეპუტატი თუ მინისტრი. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ქვეყნებს შორის ურთიერთობა აღარ არის. იმიტომ რომ მე თუ თქვენ დასანქცირებული მყავხართ, მე აქ თქვენთან ახლა ესე ვერ დავჯდები მოლაპარაკების მაგიდასთან და ვერ ვილაპარაკებ პროექტის შემდეგი ფაზის განვითარებაზე, მაგალითად სოფლის მეურნეობაში. და უზარმაზარ პროექტს აფინანსებს სოფლის მეურნეობაში USAID და ამერიკის მთავრობა საქართველოში.
მთელი აი ეს ცენტრები, რომელიც სოფლის მეურნეობას ემსახურება თავისი ტრაქტორებით, აღჭურვილობით და ასე შემდეგ, იცით ყველა ბიცის, რომ USAID-ის ფულით არის გაკეთებული. ან იგივე ევროკავშირის შემთხვევაში, როდესაც, რა ვიცი, მე ხა არ ვიცი, სამცხე-ჯავახეთში რა ხდება, მაგრამ კახეთში მაგალითად, ხო, თუ ჩახვალთ ყველა სოფლის, მე ძალიან პატარა სოფელი მაქვს საგარეჯოს რაიონში, აი ძალიან პატარა 30 ადამიანი ცხოვრობს. და ამ სოფლის გზაზეც კი რა დიხართ, უზარმაზარი ბანერია გამოკრული, რომ ეს გზა ევროკავშირის ფონდით ფულით არის გაკეთებული. და არაფერს აღარ ვამბობ უკვე დიდ გზებზე და დიდ მაგისტრალებზე, რომელიც მთლიანად ჩვენი დასავლელი პარტნიორების ფულით კეთდება. და სანქცირებული პოლიტიკური თანამდებობის პირი ნიშნავს იმას, რომ ეს პროექტები ვეღარ გაგრძელდება. იმიტომ რომ პირობითად სოფლის მეურნეობის მინისტრი თუ ყავს დასანქცირებული, მასთან ერთად სოფლის მეურნეობის პროექტის განვითარებაზე ვეღარ ლაპარაკობ. ან ინფრასტრუქტურის მინისტრი თუ ყავს დასანქცირებული, ხო? ამიტომ პრობლემა ძალიან ღრმა არის, ფუნდამენტურია, ჩვენი მოქალაქეების ყოველდღიურობას რომ ეხება ისეთია. ეს აღარ არის განყენებული პოლიტიკურ დიპლომატიური საკითხი, ეს გახდა ჩვენი ყოველდღიურობის საკითხი. საქართველო ასე თუ გაგრძელდა, დაკარგავს დაახლოებით 1 მილიარდს ბიუჯეტიდან, რომელიც მთლიანად მოდიოდა უცხოური გრანტების ხარჯზე და გრანტების, რომელსაც იღებდა სახელმწიფო პროგრამები. ეს იქნება კატასტროფა ჩვენთვის. და ამას თუ იმას დავუმატებთ, რომ შესაძლოა ეხლა ისეთი ჯაჭვური რეაქცია აქვს მთელ ამ პროცესს, ისე მიყვება ერთმანეთს, ხომ? ამერიკელებმა სამხედრო წვრთნები გააჩერეს და მეორე დილით ევროკავშირმა 30 მილიონი თავდაცვის დაფინანსება გაგვიყინა. და მესამე დილით, პირდაპირ მნიშვნელობით, მესამე დილით გერმანიის ელჩი მაგააკეთა განცხადება და თქვა, რომ გერმანიაც აჩერებს ორმხრივ ურთიერთობებს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ახლოა ის დღე, აი ხა ბრიტანეთში მთავრობის ფორმირება დასრულდა უკვე და ბრიტანეთის მთავრობაც, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი დონორია ამერიკის და ევროკავშირის მიერ საქართველოს შეერაღებული ძალების, იგივე განცხადებას გააკეთებს და ეს ასე გაგრძელდება. და ეს ამას აუცილებლად იგრძნობს თითოეული მოქალაქე. და ამას იგრძნობს ყველა ადამიანი, დაწყებული სამხედროდან, გაგრძელებული პედაგოგით, იმიტომ რომ განათლებაში უზარმაზარი პროექტები ხორციელდება, გაგრძელებული მედპერსონალით, ნედან ჯანდაცვაში ძალიან დიდი წილი აქვს ამ საჩერს დახმარებას და დასრულებული გლეხებით, რომლებსაც ეს სასოფლო სამეურნეო სამუშაოების დროს თავზე დაატყდებათ. ერთადერთი შემთხვევა, რომ ეს ვერ იგრძნონ საქართველოს მოქალაქეებმა, იქნება მაშინ, თუ აი ხა უცა ბიზნე ივანიშვილი გადაწყვეტს, რომ ეს 1 მილიარდი საკუთარი ჯიბიდან დააკომპენსიროს. თუმცა არც ეს არ არის გამოსავალი. ეს რა თქმა უნდა არ არის გზელვადიანი გამოსავალი, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ მოხდება. აი ესეთ ურთიერთობები ქვეყნებთან და განსაკუთრებით კი დასავლელ ქვეყნებთან არის, ასე ვთქვათ, აცილებლობის ურთიერთთანამშრომლების შემდეგი, ხო? და თითქოს ასე ერთი ხერის მოსმით ასეთი ძიმე გადაწყვეტილებების მიღება ბუნებრივია იმ სიმძიმეზეც მიუთითებს, რაზეც ახლა საუბრობთ. რამდენად რეალური არის, რომ თქვა მოკლე დროში შეიძლება ამ ურთიერთობების ასე თქვა რეაბილიტაცია? ავიღოთ იმ პირობებში, როდესაც თქვა 26 ოქტომბერს უმრავლესობა არ აქვს არც ერთ პარტიას და უმრავლესობაში არ არის ამჟამინდელი მართველი გუნდი. სოფტაფურსლიდან ვიწყებთ ყველაფერს თუ საიდან ვაგრძელებთ? გააჩნია სადამდე მივალთ 26 ოქტომბრამდე, იმიტომ რომ ყველა დოკუმენტი, რომელსაც ახლა ჩავკითხულობთ, იქნება ეს სულ ბოლო აგერ 2 დღის წინ მიღებული, გუშინ უბრალოდ მიღებული ნატოს სამიტის კომუნიკე, თუ მანამდე ევროკავშირის ლიდერების გადაწყვეტილებები და სხვა, და სექტემბერში ევროკომისიის მორიგის ხტომა და კიდე არავინ არ იცის ისინი რა გადაწყვეტილებას გამოიტანენ. გუშინ ღამე ჩვენ გვეძინა ამერიკის შეერთებული შტატებში სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა უკვე მიიღო მეგობარი აქტი, რაც იმას ნიშნავს, რომ თვის ბოლოს მაქსიმუმ ის უკვე ოფიციალურ კანონად იქცევა და ძალიან დაამძიმებს ჩვენს მდგომარეობას. მაგრამ ამიტომ არ ვიცით სადამდე ესკალირდება ეს პროცესი და ეხლა ძალიან რთული სათქმელია რა ნიშნულიდან მოუწევს ახალ ხელისუფლებას ამ ურთიერთობების გაგრძელება, მაგრამ მე იმეც მაძლევს ის, რომ პრაქტიკულად ყველა დოკუმენტში, რასაც ვკითხულობთ, ყველგან გამოყენებულია სიტყვები შეჩერება, გადადება, დაპაუზება. ამ ჯერჯერობით არავის არ უთქვამს, რომ მორჩა გავწყვეტა ურთიერთობა ნახვამდის. ამასობაში არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ყველა სახელმწიფოს თავისი ბიუროკრატია აქვს და განსაკუთრებით ბრიუსელის ბიუროკრატია ძალიან მძიმეა, ამ ყველაფრის აღდგენა, განახლება, ეს მარტივი არ იქნება და ეს 2 დღის საქმე ნამდვილად არ იქნება. და ბოლოს პოლიტიკური ვითარება არის დღეს ისეთი, რომელიც ჩვენ გზას გვიხსნის ევროკავშირის წევრობისკენ.
თუ ამ პოლიტიკურ ვითარებით გამოწვეულ გაღებულ ფანჯარაში ვერ შევასწარით, არავინ არ იცის შემდეგი მადა როდის ექნება ევროკავშირის მორიგი გაფართოების და ჩვენ თუ სომხეთს და აზერბაიჯანს უნდა დავერილდოთ იმისთვის რომ მორიგი გაფართოების ტალღა შემოვყოთ, გარწმუნებთ რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვიქნებით. ამიტომ მე მაინც იმედი მაქვს რომ ოქტომბერში ცვლილების ფონზე უკვე დეკემბერში, როდესაც ევროკავშირის ლიდერების სამიტი იქნება, ანუ ევროპული საბჭოს სხდომა იქნება, ჩვენ ვიქნებით იმ მდგომარეობაში, რომ თამამად წარუძგეთ ევროკავშირის წინაშე კონკრეტულად გაწერილი ვალდებულებებით იმ 9 პუნქტიანი გეგმის შესრულების თაობაზე, რომელსაც ითხოვს ჩვენგან ევროკავშირი და უკვე მარტში შევძლებთ, რომ დავეციოთ უკრაინას და მოლდოვას და გაიხსნას საქართველოსთანაც მოლაპარაკებები. ეს ჯერ კიდევ შესაძლებელია, მაგრამ ძალიან რთულია ამ კალენდრის დაცვა, თუ ცვლილება სწრაფი და ფუნდამენტური არ იყო. აი, ველოპერიოდში მუდმივად ვისმენთ დასავლელი ლიდერების კრიტიკას, მაგრამ არც ერთხელ რუსეთის რომელიმე ხელისუფალის კრიტიკას, განსაკუთრებით იმის მომზე, რომ თითქმის ყოველგვირო იდაცებენ ჩვენს თანამოქალაქეებს ეგრეთ წოდებული სასაზღვრო ზოლიდან და ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიაზე შენდებას რუსული სამხედრო ბაზა. ამჟამად ვიყოფებით საარჩევნო წელში, რამდენიმე თვეში არის არჩევნები და რუსული პროპაგანდა სამწუხაროდ არ არის ჩვენთვის რაღაცა უცხო, რაც აქამდე თქვა და არ გამოგვიცდია. საარჩევნო პერიოდში გასაკუთრებით მძაფრდება ხოლმე ეს რუსული პროპაგანდა და საინტერესო არის თქვა როგორ არის თუ არა მზაობა იმისთვის, რომ გამოკლავდეს თქვა სამოქალაქო საზოგადოება ამ პროპაგანდას, რომელიც ხშირ შემთხვევაში, აი სამცხე ჯავახეთის მაგალითზე რო ავიღოთ, ხშირ შემთხვევაში განსაკუთრებით ეთნიკური უმცირესობები ხდებიან ამ პროპაგანდის მსხვერპლი. ესეთ რა, ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან დიდი პრობლემა, რაც არ ქონია სხვა წლებში, რომ ამ რუსული დეზინფორმაციული კამპანიების ნაწილი გახდა ჩვენი საკუთარი ხელისუფლება. ერთია ებრძოლო და შედეგი კონდეს წარმატებული უცხო ქვეყნის პროპაგანდას, უცხოური გავლენის, ბოროტი გავლენების, მავნე გავლენების გავრცელებას შენს ქვეყანაში და მეორეა ამ ყველაფერს ებრძოლო იმ ფონზე, როდესაც შენი საკუთარი ხელისუფლება იქცევა მის გამტარად. ეს გაცილებით უფრო რთულია. მე ძალიან ხშირად როცხოვეთში განსაკუთრებით რომ ეკითხებიან ხოლმე რომ აი რუსული მაუწყებლობების გავლენა როგორია საქართველოში, რამდენად ბევრი ხალხი უყურებს რუსულ არხებს საქართველოში. კი, ეს არის რა თქმა უნდა თავისთავადი თემა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ორი არხი ამ ქვეყანაში, რომელსაც არ ჭირდება რუსული ტელევიზია და რუსული არხების ყურება, ისე გაქცევს რუსული ნარატივების ქვეშ. ამიტომ აქ პრობლემა გაცილებით უფრო დიდია და ფუნდამენტურია, ვიდრე ეს იქნებოდა სტანდარტულ შემთხვევაში. მაგრამ მე მაინც დიდი იმედი მაქვს, რომ სოციალური მედიის გავლენა დიდია, იზრდება, მზარდია, მუდმივად ვიცით ჩვენ რომ კვლევები აჩვენებს ხოლმე ხოლმე, რომ სოციალური მედია როგორც ინფორმაციის მიღების პირველი წყარო, ერთ-ერთი უფრო წარმატებული და ეფექტური გზა არის იმისთვის, რომ გავარღვიოთ აი ეს მოჯადოებული წრე, რომელიც ერთის მხრივ სახელისუფლებო მედიის მიერ არის შექმნილი, ტრადიციული მედიის მიერ არის შექმნილი საქართველოში და მეორე მხრივ რუსული პროპაგანდისტული არხებით. არ არის საქართველოში მაგალითად ის პრობლემა, რაც დასავლეთ ევროპას უდგას რაშა თუდეითი. მე არ მგონია, რომ საქართველოში რაშა თუდეის დიდი მომხმარებლის ბაზა აქვს. Ну, არაფერი არ ადასტურებს ამას. არც კოლეგები არ ადასტურებს ამას, არც აი ეს დათვლების აპარატები, რომელიც დგას და არაფერი. მაგრამ ამასობაში ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს ტელეკომპანია იმედს. ანუ მე ხარ დრამირჩევნია მე საქართველოს მოქალაქე პატრიოტს, რაშა თუდეის უყურებდეს ქართველი და იცოდეს რომ ის რუსულად რომ აუწყებდეს კრემლის ტელევიზია უკვე წინ სწრებად იცის რომ პროპაგანდის საშუალებაა, თუ ქართულ ენაზე რომ მაუწყებლობს მისი საკუთარი ტელევიზია, ბუნდოვანება კონდეს მასთან მიმართებაში, სინამდვილეში ვისი ნარატივით ელაპარაკება. ხო, ალბათ მაინც ჯობია რომ რაშა თუდეის უყურებდეს მაშინ, იმიტომ რომ მასთან დაკავშირებით ყველაფერი ნათელი და გარკვეულია. აი ამ პრობლემაში ვართ ჩვენ, იმიტომ რომ სამცხე ჯავახეთში როდესაც ვესაუბრებით მოსახლეობას, ისინი ხშირად მათი ნაწილი რომელიც არ საუბრობს ქართულად უყურებენ რუსულ პირველ არხს, რუსულ საზოგადოებრივ მაუწყებელს და მათ მიმართნდობა არის საკმაოდ მაღალი ამ მოსახლეობაში. ესეც ერთგვარი, ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ სპეციფიკა გვაქვს სხვადასხვა რეგიონებში, მაგრამ საერთო ქვეყნის მაჩვენებელს თუ ავიღებთ, პირდაპირი მნიშვნელობით რუსული არხების გავლენაზე გაცილებით უფრო პრობლემური არის ქართული სამთავრობო არხების გავლენის პრობლემის შემცირება. საუბრობთ დასავლური დაფინანსების, ასე ვთქვათ,
მიზნობრიობაზე, ნუ ჩვენ არ არის, მოსწავლეს ხელისუფლება, რა მიზნებით იხარჯება საქართველოში. თუ არის გარკვეული მონაცემები შეკრებებული ან რაღაცა, ვთქვათ, გამოკვლევა თუ არის ჩატარებული, რა რაოდენობის რუსული ფული შემოდის საქართველოში და რაში იხარჯება, იმიტომ რომ ამაზე არ ვსაუბრობთ, ხო? არა, ესე თქვა აქტიური დისკუსიის საგანი. არა, ესეთი ერთიანი დიდი კვლევა მე პირადად არ მინახავს. იყო რაღაც ამოვარდნები, ვთქვათ, რომელი კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებული, მე მეორე პოლიტიკურ პარტიასთან, ალტინფოსთან დაკავშირებული, ვთქვათ, იგივე იმ მოკლე პერიოდში, როდესაც ბატონი ვასაძე გამოჩნდა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, მასთან მიმართებაში რაღაც კვლევები ქვეყნდებოდა. არის ასევე ინფორმაცია და კვლევები იმ ორგანიზაციებთან დაკავშირებით, რომლებიც პირდაპირ რუსული კრემლის ორგანიზაციების ქვედანაყოფები არიან, ეგ გორჩაკოვის ფონდი და მსგავსი ტიპის, მაგრამ და ვიცით ასევე, რომ აი ცნობილი მოვლენების შემდეგ, მოსკოვში გაწვევის გამოცხადების შემდეგ, მოსკოვში კი არა და რუსეთში გაწვევის გამოცხადების შემდეგ, ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვიდა საქართველოში და თქვა, სხვადასხვა ორგანიზაცია აკეთებს სხვადასხვა ტიპის სტატისტიკას. მაგალითად ვიცით, რომ ძალიან ბევრი, რამდენიმე ათასი ახალი ბიზნესი დაფუძნდა სწორედ ამ რუსეთიდან ჩამოსული პირების მიერ. ვიცით, რომ ეს ხალხი, ამ ხალხის ერთი ნაწილი რეალურად კი არიან რუსეთის მოქალაქეები, მაგრამ ეთნიკურად ქართველები არიან, რომლებსაც 30 წელია საქართველოში არ უცხოვრიათ, მაგრამ ეხლა თავისი ძველი საქართველოს მოქალაქეობის აღდგენით არიან დაკავებული და მაგალითად მე საერთოდ არ ვიცი ეს ხალხი არჩევნებზე როგორ მოიქცევა, დაახლოებით 50-70 თასხმაზე ვლაპარაკობთ ჩვენ. ანუ ბევრი ტიპის სეგმენტი გვაქვს თუ ფრაგმენტი თუ რა ვიცი, რომელიც კი იმსახურებს დიდ ფუნდამენტურ გამოძიებასაც კი, იმისაც რომ ვიცოდეთ რუსული ფული სად, რა სეგმენტში, რა რეგიონში, რა ამოცანისთვის როგორ მოქმედებს. მაგრამ ეს არის ზუსტად ის საქმე, რომელთაც უნდა იყოს დაკავებული სუსი, რომელსაც არსებობს საერთოდ სუსი, რომ შენი ქვეყნის ოკუპტერიტორები რომ აქვს ოკუპირებული, იმ სახელმწიფოს ნავნე გავლენებზე მუშაობდა და ნუ ამის ნაცვლად ვიცით, რომ ისინი რაღაც პერიოდულად საბურავების დაწვის საქმეებით არიან ხოლმე დაკავებული პირობითად, რომ ვთქვათ, და ამაზე ისაუბრებიან საზოგადოებას. არც კი ვიცი ბოლოს როდის მოვისმინეთ რამე საინტერესო და ფუნდამენტური, გნებავთ სუსისგან და გნებავთ სხვა სახელმწიფო ორგანოებისგან, რუსეთის მხრიდან საქართველოში განხორციელებული რბილი ძალის ოპერაციების შესახებ. შოუს არ დგათო, გითხრეს. ხო. შოუს არ დგავენ მტერზე და შოუს დგავენ თავარ სტრატეგიულ პარტნიორზე. ესეც ძალიან ბევრი სიმთქმელია. სამწუხაროდ. წინა საარჩევნო პერიოდი გვიახლოვდებოდა, იმ ალბათ არც ის არ არის უცხო სამწუხაროდ ესეც, რომ ხშირად მოსახლეობაზე მიმდინარეობს ეწოლა ხმების მოსაგრებლად. გვინახავს სამსახურებიდან გათავისუფლება, გათავისუფლების რაღაცა სხვადასხვა ზეწოლები, დაშინების კამპანიები და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, აი საჭირო რო არის თუ არა, რომ დღეს სამოქალაქო ორგანიზაციებმა, განსაკუთრებით უფლებამოსილი ორგანიზაციებმა შექმნა რაღაც გარკვეული სტრატეგია ან მექანიზმი იმისთვის, რომ თქვათ, იმ ადამიანებს, ვისაც თქვათ აქვთ ესეთი ცუდი გამოცდილება, დაეხმაროს სამართლებრივად თუ რაიმე სხვა გზით, რომ თქვათ, იმ ადამიანებს, რომელსაც თავი ჰგონიათ, რომ მარტო არიან დარჩენილები, რეალურად ყავდეთ ვიღაცა მხარდამჭერი იმისთვის, რომ თქვათ, გამოკლავდნენ ამ გამოწვევას, რაც შეიძლება, რომელიც შეიძლება შეიძლება დადგნენ. უდავოდ, ამაზე უფრო ეფექტური საქმე სამხალხო საზოგადოებას არც კი შეუძლია გააკეთოს საარჩევნოდ, იმიტომ რომ ჩვენი ფუნქცია და ამოცანა, ჩვენ არ ვართ პოლიტიკური პარტიები, ჩვენ არ გვაქვს პარტიული ინტერესი არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს ინტერესი ამომრჩევლის თავისუფალი ნების გამოვლენასთან დაკავშირებით. და ყველაფერი, რაც ხელს უშლის ამომრჩევლის მხრიდან თავისუფალი ნების გამოვლენას არჩევნებზე, უნდა იყოს ჩვენი ზრუნვის და ჩვენი მხრიდან განსახორციელებელი ქმედებების საგანი. ამიტომ იქნება ეს ამის კეთება კოალიციურად თუ იქნება კოორდინირებულად, ვთქვათ, შეიძლება რაღაც დიდი კოალიცია არ შეექმნას, მაგრამ რეგიონალურად იყოს კოორდინირებული ან მიმართულებებით, თემებით, რა ვიცი, ბევრი ფორმა შეიძლება იყოს მოფიქრებული. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი მიზეზიც, რატოც ხელისუფლებამ ეს რუსული კანონი
შემოგთავაზა არჩევნების წინ. სხვა ეს არ არის ერთ-ერთი მიზეზი, რა თქმა უნდა, ბევრი სხვა მიზეზებიც ჰქონდა მას, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი ის იყო, რომ მაქსიმალურად ჩვენი ყურადღების დეკონცენტრაცია მოეხდინა მთავარი თემებიდან მიასე ხარისხოვანზე. და ეხლა მე ხარ რატო ვარ ახალ ციხეში? იმიტომ რომ დავდივარ მთელ საქართველოში და არასამთავრობო ორგანიზაციებს, როგორც იურისტი ვეხმარები, რომ იმ პრობლემების წინაშე არ აღმოჩნდნენ, რასაც მას ხელისუფლება უპირებს მზაკრულად. ამასობაში ნამდვილად ხემით უნდა ვიყო მე დაკავებული, რომ დიახ, უნდა ველაპარაკებოდეთ მოქალაქეებს, რომ წავიდნენ არჩევნებზე, ოპტიმიზმს უნდა უღვივებდეთ, რომ მათი ხმა გადამწყვეტია, რომ მათ ხმას მნიშვნელობა აქვს, და ასევე ვთავაზობდეთ დაცვის მექანიზმებს, რომ აუცილებლად დავიცავთ მათ ხმას. ხო, აი ამისი დროის რესურსი ამ წუთის მდგომარეობით არ არის, იმიტომ რომ ამ წუთას ჯერ უნდა გადავრჩეთ იმისთვის, რომ მერე ვინმეს დავეხმაროთ. ამიტომ კი ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, შექმნა და ეფექტურად შექმნა ხელისუფლება. და ბოლოს კითხავთ, აი გამარჯვების ფორმულაზე, როდესაც საუბრობენ ოპოზიციური პარტიები და სამოქალაქო საზოგადოება, საუბრობენ იმ გაერთიანებებზე, გაერთიანების ჩამოყალიბებაზე, რასაც ვთქვათ, დღეს ხედავთ, რომ ჩამოყალიბდა რამდენიმე გაერთიანება პოლიტიკური ოპოზიციის მიერ. როგორ შეაფასოთ, ვთქვათ, რამდენად საჭირო არის, რა არის მინიმალური რაოდენობა იმ გაერთიანებისა, რაც საჭირო არის, ვთქვათ, ან დღეობრივი მინიმალური არა, ალბათ მაქსიმალური. მაქსიმალური, ხო, კაცრავად. ხო. და როგორი არის, ასე ვთქვათ, დღეობრივი უკვე არსებული გაერთიანებები თქვენი ხედვით, რამდენად გამართლებს ეს კომბინაცია? მე არ ვიქნები ახლა პოლიტიკური კომენტატორი, ამიტომ ამ მრჩევლს დაუტოვოთ ეს გადასაწყვეტი. თავარია ეხლა ჩემი აზრით, რაც ამ პოლიტიკურ კონფიგურაციებში გვაკლია, მოკლედ ყავს ხელისუფლება და გასაგებია მისი ამბავი, ყავს რუსული პარტიები და აგერ შეიქმნა ეს რაღაცა მოძრაობა ნეიტრალური საქართველო, რომელიც სავარაუდოდ იქნება ქოლგა რუსული პარტიების. ნახეთ ორი დაფუძნება, თუ რა ვიცი, ასგან დავარქვათ, მოკლედ საჯარო ღონისძიება ნაციონალური მოძრაობის წიაღიდან წარმოშობილი პოლიტიკური გაერთიანებების. და ეხლა ყველა ალბათ ეგიო მოლოდინშია, რომ ასევე კიდევ ერთი გაერთიანების შესახებ გახდება ცნობილი, იმედი მაქვს, რომელიც ნელოს გარშემო უნდა გაკეთდეს და რომელიც არანაც მოძრაობული და არა ქართულოცნებური წარმოშობის დემოკრატიული პარტიების ერთობა იქნება და პოლიტიკოსების ერთობა იქნება. ხო, მე ვფიქრობ, რომ ეს ნორმალურია, ნორმალური გადანაწილება. ხო, არ ვიცი ასევე რას იზავს ყოფილი პრემიერი, თუნდაც ხოლმე გაერთიანებას საშველი საქმეს, იმიტომ რომ საჭიროა რაღაც დეტალური გეგმა და ხედვა, ხო? ხო, ოღონდ თუ პოლიტიკოსებს შორის თანხმობა არ შედგა, შეუძლებელია, რომ ანუ რაც შეიძლება სწრაფად უნდა დასრულდეს ეს პროცესი იმისთვის, რომ უკვე მეორე და მნიშვნელოვან ეტაპზე გადავიდეს პოლიტიკური პროცესი, რაც არის არჩევნო კამპანია, ხედვების შესახებ კამპანია, ხედვების შესახებ დებატები და სხვა. მაგრამ თუ არ ვიცით რა კონფიგურაციებია, ეს მანამდე ვერ იქნება, ხომ? იმიტომ რომ იმ ვითარებაში, როცა ყველა აცნობიერებს, რომ გამსხვილებები უნდა იყოს, ეხა ინდივიდუალური პარტიების პოლიტიკურ ხედვებს გავეცნოთ, ნაკლებად საინტერესოა, იმიტომ რომ ხვალ და ზეგეს აღარ იქნება აქტუალური. ამიტომ ხო, ეს რაღაცნაირად ბუნებრივი პროცესია, ოღონ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს ეს პროცესი, რაც შეიძლება სწრაფად გაირკვეს, როგორია საარჩევნო ბიულეტინი, ვინ არიან საარჩევნო ბიულეტინში, რა ნომრებია წარმოდგენილი და იმის მერე უკვე გადავიდეს, დავიწყოთ, დაიწყოს აქტიური საარჩევნო ფაზა, სადაც პარტიებს თავისი საქმე აქვთ ამომრჩევლის გულების მონადირების და ჩვენ-ჩვენი საქმე გვაქვს ამომრჩევლის გამხნევების, წახალისების, რომ მოვიდეს არჩევნებზე და ხმა მისცეს საკუთარი ინტერესების შესაბამისად. დიდი გამოცდილება გაქვთ როგორც სამოქალაქო, ისე ზოგადად პარტიული და პოლიტიკური საქმიანობისა. საკმაოდ დაბალი არის ჩვენი დაკვირვებით მოქალაქეებში პოლიტიკური პარტიების მიმართ ნდობის. და თითქმის წეტაში შეიძლება ერთხელაც ვერ ვიხილოთ რომელიმე პოლიტიკური ლიდერი ჩამოსული რეგიონში, რომელიც ხდება მოსახლეობას და ესაუბრება უშუალოდ. როგორ შეუძლიათ ამ პარტიებს დაიბრუნონ, თქვათ, მოქალაქეების ნდობა? ერთ პატარა შენიშნას გავაკეთებ დღევანდელ ცხოვრებაში, მაინც და მაინც ადგილზე სადღაც ჩასვლა არ არის საჭიროებისთვის, რომ მოსახლეობას შეხვდეთ. კი, უბრალოდ დაკვირვება არის ასეთი მოსახლეობა. არა, არა, სხვა რამეს ვამბობ, არსებობს ალტერნატიული საშუალებები ამის და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, მე ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ვიცი, რომ უამრავი ონლაინ საშუალებების გამოყენებით უამრავი შეხვედრები ტარდება სწორედ რეგიონებში მოსახლეობასთან. ეს არ არის საკმარისი, ერთი წამით არ ვფიქრობ, რომ ეს არის საკმარისი. უბრალოდ იმის თქვა მინდა, რომ დღეს იმდენად
სხვა სამყაროში ვცხოვრობთ, კომუნიკაციის თვალსაზრისით, რომ შეიძლება მაინც დამცხა ცხენზე ჯდომა არ იყოს საჭირო იმისთვის, რომ საარჩევნოდ ან სხვა მიზეზით მოსახლეობასთან კომუნიკაცია ქონდეს და ურთიერთობა დაამყარო. თუ ამას აქტიურად გააკეთებენ, ვფიქრობ, რომ ჩამოსვლაც და ასეთი ონლაინ კომუნიკაციას დაბალანსებულად თავის შედეგს გამოიღებს. მაგრამ ნდობას რაც შეეხება, ეს ნდობა წერს, მე არ ვიცი მთავარ კითხვაზე პასუხი. სამწუხაროდ, იმისაც რომ შორსმომავალი დასკვნა გავაკეთო. ეს ნდობლობა პოლიტიკური პარტიების მიმართ გამოწეულია იმითი, რომ ამ პარტიების კონკრეტული ქმედებების გამო არ აქვთ მათ მიმართობა, თუ გამოწეულია იმითი, რომ ამ პარტიებში ვერ ხედავენ გამარჯვების პოტენციალს და ამიტომ ინტერესი აქვთ დაკარგული მათი მხარდაჭერის. ეს ორი სრულიად სხვადასხვა განზომილება. იმიტომ რომ თუ მეორე შემთხვევასთან გვაქვს საქმე, პროცესი რომელიც ეხლა მიდის გამსხვილების, ზუსტად ამას ემსახურება, რომ გაჩნდეს გამარჯვების რწმენა. და ამ გამარჯვების პოტენციალის რწმენა მოიყვანოს მეტი ამორჩეული საარჩევნო უბანზე. მაგრამ თუ საქმე გვაქვს იმასთან, რომ ფუნდამენტურად აი ამ ხალხს კოლექტიურად არავის არავინ არ ენდობა, მაშინ ეს რა თქმა უნდა კატასტროფაა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მომავალი ხელისუფლება ვინც არ უნდა იყოს ის. მომავალი ხელისუფლება ციდან ვერ ჩამოვარდება. ანუ იმ ადამიანებისგან უნდა შედგეს, რომლებიც დღეს არიან აქტიურ პოლიტიკაში. მე და თქვენ არ ვაპირებთ არჩევნებზე წასვლას, ხომ? თქვენ კი არ ვიცი, მაგრამ ასე მგონია. შესაბამისად, ეხლა როგორც არ უნდა უყვარდეთ მე და თქვენ ვიღაცას, ას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს პოლიტიკური თვალსაზრისით. ადამიანებს უნდა ვისწავლოთ საქართველოში არჩევანის გაკეთება იქ, სადაც არის ეს არჩევანი და არა რაღაცა ქიმერებზე გამოდევნება და რაღაცა წარმოუდგენელი არარეალისტური გეგმების დასახვა. და მაშინ ყველაფერი გაცილებით უფრო მარტივი იქნება. დიდი მადლობა. ასევე დასასრულსაც მივახლოდით. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვატყვი, რომ სულად ყოდა არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო იდეის თავმჯდომარე თინა ხიდაშელი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და წარმატებებს. დიდი მადლობა წარმატებები თქვენ.